კვარაცხელია ტოპ 5-ში. DBS სპორტსმა ოქროს ბურთის რეიტინგი გამოაქვეყნა. ერთ-ერთმა ყველაზე დიდმა საფეხბურთო გამოცემამ, CBS სპორტმა საკუთარი 2025 წლის ოქროს ბურთის ტოპ ათეულია გამოაქვეყნა. ჩვენ და სასიხარულოდ, მათ ხვიჩა კვარაცხელია მეოთხე პოზიციაზე გაიყიდეს, რაც სხვა გამოცემებისგან ბოლო პერიოდში იშვიათია. გულის სიღრმეში ვიცით, რომ ეს ხვიჩა კვარაცხელიასთვის, რომელიც საფრანგეთისა და იტალიის ჩემპიონი და ჩემპიონთა ლიგის გამარჯვებული გახდა, ოდნავ მაღალი ადგილია. მისი სტატისტიკა ჩვენს რეიტინგში მყოფი სხვა ფეხბურთელების დონის არ ყოფილა, მაგრამ გულს ასე უნდა. თანაც, სეზონის განმავლობაში არავინ ყოფილა ისეთი აღმაფრთოვანებელი, კრეატიული და სასიამოვნო, როგორც ფეხბურთელი, რომლის მეტსახელიც კვარადონაა, წერს ხვიჩაზე. აქვე მოგახსენებთ, რომ გამოცემამ პირველ ადგილზე მუჰამედ სალაჰი გაამწესა, მეორე რაფინია, უსმან დემბელე კი მესამეზე, რომელიც ბევრის აზრით უპირობო გამარჯვებული იქნება. კვარას შემდეგ მეხუთე ადგილს პედრი იკავებს, მეექვსეს კი ლამინი იამალი. ცნობისთვის ის ყველაზე ცნობილ საფეხბურთო გადაცემაში ტიერი ანრი, ჯეიმი კარაგერი და მაიკ რიჩარდსი კეიტ აბდოსთან ერთად წამყვანებად მუშაობენ.